საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და კონსტიტუციის 42 მუხლი პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული და დევნილ პირთა საკითხების შემსწავლელ სამუშაო ჯგუფს ტოვებენ. სამუშაო ჯგუფის მუშაობისას გამოვლინდა არაერთი პრობლემა, რომლებიც ხელის შემშლელი ფაქტორი აღმოჩნდა ჯგუფის ეფექტიანად მუშაობისთვის. სამუშაო ფორმატი და ვადები არ იძლევა საკითხის საფუძვლიანად შესწავლის შესაძლებლობას. ჩვენ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და კონსტიტუციის 42 მუხლი მივიჩნევთ, რომ ჯგუფმა უნდა მოამზადოს დასაბუთებული, ობიექტური და სამართლიანი რეკომენდაციები თითოეული საქმის შესახებ, რათა თავიდან ავიცილოთ ზედაპირული შეფასებები, უზუსტობები და უსამართლო მიდგომები. მიგვაჩნია, რომ დადგენილი ორკვირიანი ვადის ფარგლებში და ჯგუფის მიერ განსაზღვრული ფორმატით შეუძლებელია 185 პოლიტიკური პატიმრის და 13 პოლიტიკური დევნილი პირის საქმეზე სრულყოფილი დასკვნების მომზადება. ზემო აღნიშნული მიზეზების გამო საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და კონსტიტუციის 42 მუხლი ვერ კისრულობს ამ ფორმატით სამუშაო ჯგუფში მონაწილეობის ვალდებულებას და მუშაობას წყვეტს. განმარტავენ არასამთავრობო ორგანიზაციები, ეს არის ორგანიზაციების განცხადების არასრული ვარიანტი. 75 დაწესებულებაში ადგილი აქვს სისტემურ ცემას.